და ჩვენი სულთვის ზალი ავერდი, ო როგორ მიყვარს, ო როგორ მინდა შენი თაღების მზე ალავერდი. ხო, არაფერი არ მითხრა, არა, მე არა, თვათა ალმურზანები, როცა ჩემი ხარ, როცა შენი ხარ, როცა სილალება ღამე ნალერი, აღარ სადაა, აღარ სადაა, აღარ სადაა სხვა ტალანტები. ბაჟო სადახარ გულისავ, რატომ არ გამამაისებ, შენ ოღონ სადმე გამოჩდი, ალად აგინთება აისებს, გულის ჭრილობა გამეცნა, მალამ უნდა ნაისრებს, რომელ ყვარულთან ღალატო ბეჭვები ხრავენ ნაფიქრევს, ხალს უ გივიწყებ დამზრალი ხან ვნება შენსკენ მამიქნევს, ია სამლებმა ციფეთქეს, პირდება დასკ და ატმის ხე, მოდი და ფრთხილად შემეხე, ჩუმად შემიხსენ საკინძე, ჯერ მკერც მიბნიე, მერე კი ატმის ფურცლება დამკინძე. მე მინდა მარის კიდევ თხოვოთ გამოვიდეთ.